ისევი თემაზე მიდის საუბარი რომ ყაჩაღიანი არის რაღაც კულტურული მემკვიდრეობა ძე. ამაზე იყო საუბარი ძალიან დიდი ხა 2 წელი მიმდინარეობს დავა. ანუ გადაწყდა ამაზე ყველაფერი და გამოაშკარავდა. დაგვანებონ თავი რა ძალიან გთხოვთ. კონკრეტულად გადაცემიდან რა საპროტესტებთ ამაზე ვერ ვიცი. გადაცემიდან იმას ვაპროტესტებო ყველაფერი არის კიდევ და კიდევ სიცრუეზე აწყობილი. გადაცემა არ დასულათ ერთად. რაღაც მინდა რომ გავიდეს არც უნდა გავიდეს. სამსატარმო უნდა იმუშაოს ყველა იქ ადამიანი ვინც ხოვრობს. იმ დაბაკაზეთში მუშაობს არ გაჩერებულა მუშაობს მაგრამ გესმის რომ ყველა სჭირდება აინტერესებთ ის რომ ეს სატარმო უნდა გაჩერდეს ჩვენ მაგის გამო ვარ ჩამოსულები რუსავი ერთ არა პრეტენზიები გაქვს იმიტომ რომ რუსავი ორი ვერ გადაწყვეტს სატარმო გაჩერდება თუ ჩვენ არანაირი პრეტენზია არ გაგვაჩნია რუსავი ორთან იმიტომ რომ აქ ყველა ვარ ჩამოსულები რატომ მობძანდით რუსავი ორთან რატომ მობძანდით რუსთავი ორთან კი არ მოუბძანდი ეს ამ ყველაფერს თუ გადაიღებთ ეხლა რაგინა კაზე დინა ჩამოველე სწორედაც ჩამოველ რაგინას ეხლა რა ინტერესი მაინტერესებს რატო ჩამოუბძანდი იმიტომ რომ მთავრობას დედა აღარ ახლა ერთხელ ვიყავი ქალაქში ჯარში დაბიყვანეს ეხლა თვითონ ჩამომიყვანეს არ აღუყოფილვა და მეორე მამა რა გითხრა რასაც თქვენ ავცელებთ 4 ადამიანს 4 ადამიანს დააჭერებთ რაღაცა ხელში ქაღალდს და არიქა ისტორიული ძეგლიაო და გადაუყვებთ იმას უბრალოდ აი ერთი ტყუილი თუ არასამთავრობოს აქციას უწევთ ორგანიზებას როგორ ამათო თქვენ ტელევიზია ეღებ და ვიმუცეს ორგანიზებს რუსავი ორი აშუქებდა აქციებს მე რასაც უყურე მარტო თან აშუქებ აქციებს